კამიუ იმაზე დიდი და კარგი პუნქტი და ამას რო მიგვეს, მაგრამ კამიუ იმაზე დიდი მწერალია და გაცდებოდა ამ ეგზისტენციალურ სიცარიელეს როგორმე ერთ პერსონაჟს აკმარებდა. მე მგონი რომ ეგზისტენციალური სიცარიელის გამოხატულება მერსოა და კომპლექსების გამოხატულება საზოგადოებაა. იმიტომ რომ მერსოს არ აწუხებს ეს სიცარიელე. მას როა კი ან თეორიულად აწუხებს მესმის ან გრძნობს ამ სიცარიელეს. მაგრამ არ ცდილობს რომ ამოავსოს და აანალიზებს სიცარიელე აქვს. კი თვითონაც ამბობს რომ რაღაცა ვერც კი გამიგია რას განვიცდი. ანუ ეგ არის მიჯნა შენთვის თუ აანალიზებ ამ ეგზისტენციალურ სიცარიელეს და ცდილობ რომ ღმერთით შეავსო ეგ იდეა. შენი აზრით აქ არის რომ ძალით აკვეხებ მაგას იმისათვის რომ დაფარო შენი სიმცირე როგორც არსების. მაგრამ რადგანაც მერსო მაგას აანალიზებს და არ ცდილობს ანუ შენი აზრით უფრო მაღალ საფეხურზე დგას ამ გაგებით. ამ იდეიდან გამომდინარე მერსო უფრო მაღალ დონეზე მიდია. მაგის მესამე საფეხური მგონია ის რომ უკვე არახელოვნური, არამედ შენი ბუნებრივი მიდრეკილებიდან რაღაც ელემენტი აიღო და იმითი შეავსო ეს სიცარიელე რა. მესამე საფეხური უკვე ეგ მგონია. უბრალოდ აი აქ დასაწყისში რა ვთქვი რომ ჩემთვის აბსურდიზმი არის ის რომ სამყარო შენ წინააღმდეგაა მომართული. აი მე მგონია რომ კამიუ მაგას იმიტომ არ აკეთებინებს მერსოს რომ მაგას გამოხატავს ამითი რომ მერსომ რამდენადაც არ უნდა სცადოს და არც კი ცდილობს იმას რომ რაღაც დამოავსოს იმიტომ რომ სამყარო მის საწინააღმდეგოდაა მიმართული